ელენე, აბა მითხარი ახლა, რამ დაკბინა შენი დაიკო ანამარია? ბოლოდ მაურცხა აქო კმინა მარტოსო. დიდი იყო ეს ვირთხა? აი ანღალა დიდი როგორც ხარი ესეთი დიდი ანღალა იყო რა ის ანამარია წართლი ანამარია ყვიროდა მაგრამ დედა წაართვა აგეთ შორის. ბევრი ვირთხა შემოდის? ბევრი მოდის. არა. 3 და 4 და 7 მოდის.